insanları. Წარგენი წინადადებოდა კანცლერმა სამთავრობო კომისიამ 2016 წლის 5 თებერვალს გამარჯვებული კომპანია ანაკლიის განვითარების კონსორციუმი გამოავლინა. ეს კონსორციუმი TBC Holdings-ისა და ამერიკული კომპანია Conti International-ის მიერ ერთობლივად დაფუძნებული კომპანიაა. Conti International-ი ამერიკის შეერთებულ შტატებში ინფრასტრუქტურული და კაპიტალური პროექტების მიმართულებით ცნობილი დეველოპერული კომპანიაა. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის კონტრაქტორები არიან ასევე საზღვაო პორტების ცნობილი სადიზაინერო კომპანია ოფატი და ნიკოლი და წამყვანი ჰოლანდიური საკონსულტაციო კომპანია საპორტო ტრანზაქციების საკითხში Maritime & Transport Business Solutions. ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა თავის განაცხადთან ერთად თავობას წარუდგინა გამოუხლობადი საბანკო გარანტია 3 მილიონი დოლარის ოდენობით, რომელიც უზრუნველყოფს ხელშეკრულების ხელმოწერას. სამთავრობო კომისია კომპანიების შერჩევის პროცესში ხელმძღვანელობდა შემდეგი კრიტერიუმებით. ფინანსური კრიტერიუმი: კანდიდატი ვალდებული იყო წარმოედგინა ვალდებულების შესრულების საბანკო გარანტია, რომლის მინიმალური ოდენობა განსაზღვრული იყო 20 მილიონი დოლარით. ტექნიკური კრიტერიუმი: პორტის წინასწარი კონცეფცია, რომელიც ფასდებოდა პორტის წინასწარი დიზაინის, განხორციელების გრაფიკის, პორტის ოპერაციების მარტის კონცეფციის, ადგილობრივი განვითარების გეგმის და სხვა ფაქტორების გათვალისწინებით. ეკონომიკური კრიტერიუმი: პორტის ფინანსური მოდელი, რომელიც შესაბამისობაში უნდა ყოფილიყო პორტის წინასწარ კონცეფციასთან, ასევე ფინანსურ მოდელში ასახული უნდა ყოფილიყო შეთავაზების ეკონომიკური და ფინანსური სიმყარე და წარმოდგენილი ბიზნეს წინადადების მდგრადობა. დამატებით წარმოდგენილი უნდა ყოფილიყო მარკეტინგული კონცეფცია და ნავსადგურში კლითების მოზიდვის ხედვა. სამართლებრივი კრიტერიუმი: კომენტარები და შენიშვნები ამ საკითხთან დაკავშირებით შეიძლება უფრო დეტალებში მოიკითხოთ ეკონომიკის სამინისტროში, რომელიც ახდენდა ამ საკითხების კოორდინაციას. ასევე მინდა აღნიშნო, რომ პორტი განვითარდება რამოდენიმე ფაზად. პირველი ფაზა, ეს გახლავთ, შენებლობის დაწევიდან 3 წელი, როდესაც 7 მილიონი ტონის დამატებითი გამტარუნარიანობა შევა ძალაში. პორტის მშენებლობა საწყისი ეტაპი დაიწყება წელს, ხოლო გარემოს დაცვითი დასკვნის მომზადების შემდეგ უკვე სრული მასშტაბით მშენებლობა განახლდება 2017 წელს. კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო გამარჯვებულ კონსორციუმს გამარჯვება და გამოთქვა იმედი და ასევე დარწმუნება მთავრობის ყველა წევრის, რომ პორტი დასრულ ვადებში დასრულდება და ეს იქნება სრულიად ახალი შესაძლებლობები საქართველოსათვის, რათა აბრეშუმის გზის კონცეფცია სრულმასშტაბიანად ამოქმედდეს საქართველოს შემთხვევაში და სამხრეთ კავკასიის სატრანსპორტო კორიდორი გახდეს ფისობრივად ახალი, აბსოლუტურად ახალი გამტარუნარიანობის და ახალი შესაძლებლობების. ამასთან უნდა აღნიშნოს, საქართველოში ამ პორტის შენებობით შეიქმნება რამოდენიმე ათასი ახალი სამუშაო ადგილი და ჩვენ ჩაფიქრებული გვაქვს, რომ პორტის გარშემო შეიქმნას თავისუფალი ინდუსტრიული ზონა, რომელიც კიდევ ერთი ახალი სუნთქვა იქნება საქართველოს ეკონომიკისთვის. იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყნის ადგილი აბრეშუმის გზაზე კიდევ უფრო სტაბილური გახდეს და კიდევ უფრო მდგრადი გახდეს, ანაკლიის პორტის განვითარებას, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე მინდა მიულოცო გამარჯვებულ კონსორციუმს დღევანდელი დღე, ანაკლიის განვითარების კორპორაციამ გაიმარჯვა აღნიშნულ გამოცხადებულ ინტერესთა გამოხატვაში. ეს იყოს ძალიან ხანგრძლივი პროცედურა, რომლის ბოლოსაც ჩვენ მივიღეთ კომპანია, რომელსაც შესწევს უნარი აღნიშნული პროექტის განხორციელების. დღეს უკვე წარმოდგენილი არის 3 მილიონიანი საბანკო გარანტია, რომელიც არის გამოუხმობი და რომელმაც უნდა უზრუნველყოს უკვე შემდგომში ხელშეკრულების ხელმოწერა. რა თქმა უნდა, ხელშეკრულება მოეწერება უკვე იმ დადგენილი პროცედურების გავლით, რომელიც უნდა აუცილებლად გაიაროს ამ ხელშეკრულებამ ჩვენს ქვეყანაში. თუმცა აქვე მინდა აღნიშნო, რომ თვითონ პროექტი არის ძალიან მასშტაბური, ძალიან დიდი, ის არის დაყოფილი ფაზებად. ხოლო პირველ ფაზაში ეს იქნება 7 მილიონის
გამტარუნარიანობის 8 წლოვანი პორტი, რომელიც უნდა შეემატოს ხელშეკრულების ხელმოწერიდან 3 წლის მანძილზე ჩვენ ქვეყანას, ხოლო შემდგომში ჯამურად 100 მილიონზე უნდა ავიდეს აღნიშნული პორტის გამტარუნარიანობა. მნიშვნელოვანია, რომ რა თქმა უნდა სახელმწიფო თავის ვალდებულებებს აქვე იღებს იმისთვის, რომ პორტს მიუყვანოს გზა და რკინიგზა და რა თქმა უნდა გადასცეს ის შესაბამისი ინფრასტრუქტურა. კრიტერიუმებთან დაკავშირებით, როგორც იყო უკვე აღნიშნული, 4 ძირითადი კრიტერიუმი იყო, მათ შორის იყო განვითარების კონცეფცია, მათ შორის იყო ფინანსური მდგრადობა, მათ შორის იყო ზოგადი ხედვა ეკონომიკური განვითარების რეგიონის და რა თქმა უნდა იურიდიული მიმართულება. 4-ვე ამ მიმართულებით საკმაოდ აქტიურად ვიმუშავებ ჩვენ კონსულტანტებთან ერთად და კომპანიამ წარმოადგინა ერთ-ერთი საუკეთესო პროექტი განვითარების თვითონ პორტის და შესაბამისად თვითონ უკვე ჩვენმა კონსულტანტებმა და კომისიამაც მიიღო აღნიშნული გადაწყვეტილება. გამომდინარე იქიდან, რომ აქ შეიქმნება ძალიან ბევრი სამუშაო ადგილი, თავის თავში განვითარების კონცეფცია გულისხმობს მათ შორის იმ პროფესიული განათლების მიცემას იმ ადგილობრივი მოსახლეობისათვის, რომელიც ადგილზე არის, იმისათვის, რომ ისინი დასაქმდნენ უკვე შემდგომში თვითონ პორტში. თავისუფალი ინდუსტრიული ზონა. თქვათ, ეს იქნება მხოლოდ აი პორტის გარშემო ინფრასტრუქტურა თუ რაღაც უფრო დიდი მარკეტინგი? ამწუწი რაც არის წარმოდგენილი პროექტის მიხედვით, თითქმის 600 ჰექტარზე უნდა იყოს განვითარებული თავისუფალი ინდუსტრიული ზონა. თავის თავში ის მოიცავს როგორც ინდუსტრიული მიმართულების განვითარებას, ასევე ჩვენ საუბრობთ ფინანსური მიმართულების განვითარებაზე. თუმცა დღეს ჩვენ რაზეც ვართ შეთანხმებული და რის გამარჯვებასაც ვზეიმობთ, ეს არის პორტის განვითარება.